ნარჩენი ზეთების არალეგალურად დახურა მიწასა თუ წყალში ან დაწვა საზიანოა გარემოსთვის. Тегета Green Planet იმ წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ორგანიზაცია, მთელი საქართველოს მასშტაბით აგროვებს ნარჩენ ზეთებს. Დასაწყობებული ნარჩენი ზეთები მიდის პარტნიორ ლიცენზირებულ საწარმოში და იქ ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად გადამუშავდება, რის შედეგადაც მიიღება სხვადასხვა საბოლოო პროდუქტი, მათ შორის საბაზისო ზეთი, ალტერნატიული ენერგიის წყარო და სხვა. ზეთების გადამუშავებით მიღებული მასალების ხელახალი გამოყენება საქართველოში ცირკულარული ეკონომიკის განვითარებას უწყობს ხელს.